და მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახურმა მუშაობა განაახლა. დღის მთავარი თემებით წარმოგიდგენთ საინფორმაციო გამოშვება კურსორს. Ფოთში, ნაბადის უბანში, ჯავახიშვილის ქუჩაზე საპროტესტო აქცია მოეწყო. Თუ რა მოთხოვნა აქვთ იქ მცხოვრებ დევნილებს, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. ჯავახიშვილის ქუჩაზე მდებარე ყოფილ სასწავლო ცენტრში მცხოვრებმა დევნილებმა საპროტესტო აქცია გამართეს. Მოსახლეობა ეპიემ ტერმინალს ფოთის მიერ წამოწყებული გზების მშენებლობა საპროტესტებს. Მათი თქმით, გზების მშენებლობა საცხოვრებელ კორპუსებს დააზიანებს. Ნომერ პირველი და მეორე კორპუსის ბინადრები ამბობენ, რომ შენობები ისედაც ამორტიზებულია და მას გზების მშენებლობის დაწყებამდე ექსპერტიზა უნდა ჩატარებოდა, რაც დღემდე არავის განუხორციელებია. Პროექტი გვაჩვენეს, გვითხეს, რომ თქვენთან შეთანხმებული იყო, თუმცა შეთანხმებული არ ყოფილა მოსახლეობასთან. Პროექტში ჩვენ ვნახეთ, რომ რკინი გზა გადიოდა საბაჟო, ესე იგი გზა, შემდეგ გადიოდა, ესე იგი ისა თქვენ მაგას ჩოლებრივი საავტომობილო გზა, რომელიც გაივლიდა კორპუსები და 5-დან 3 მეტრ ნახევრამდე დაშორებით. Ჩვენ გვითხეს, რომ აგვიშენებდნენ კედელს 4 მეტრი სიმაღლის, თუმცა ჩვენ როგორც ვიცით, ამ კორპუსების მშენებლობის დროს არ იყო ეს კორპუსები გათვალისწინებული იმისთვის, რომ აქ გაევლო რკინი გზას, ტრალერების გზას, შემდგომში საავტომობილო გზას, ეს დააზიანებს ამ კორპუსებს. Და ასევე განცხადებით მიმართეთ თვითონ იმას პორტის ხელმძღვანელობას, რომ მოსულიყვნენ და დაგულაპარაკებდნენ, მაგრამ არავინ არ მოსულა. ჩვენთან პირიქით დღეს ამ დილით მოგვაყენეს ტრაქტორები და დაიწყეს გზის მშენებლობა. უკვე დამზარვები მიდის, უწინ რო გაგვიკეთეს ეს გზა, რო აშენეს ეს გზა, მზარები გაჩნდა აი ამ მხარეს. Ვინც ცხოვრობ წინ ამ ხარეზე, გზარები გაჩნდა ოთახებში. Ანცი მითუმეტეს, ასე ახლოს რო დაიწყებდნენ მშენებლობას, რა თქმა უნდა, ზიანს მოგვაყენებს ჩვენ ყველას. ჯავახიშვილის ქუჩაზე მცხოვრებმა დევნილებმა დახმარების მოთხოვნით მერიას და ეპიემ ტერმინალსის დირექტორ სტივ დევიდსონს მიმართეს, თუმცა მათ აღნიშნული კომპანიიდან ამდრომდე პასუხი არ მიუღიათ. მათი თქმით, დღეს დილით კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე ყოფილი კომისარიატის შენობა დაანგრიეს და ასლოვანი ხეები გადაჭრეს. ეპიემ ტერმინალში ამბობენ, რომ გზების მშენებლობა ქალაქის ხელმძღვანელობასთან და ეკონომიკის სამინისტროსთან შეთანხმებულია და ისინი კანონს არ არღვევენ. დაახლოებით ერთი თვეა, რაც დაიწყო აღნიშნულ პროექტზე მუშაობა. თავდაპირველად ჩატარდა ექსპერტიზა ლევან სამხარაულის სასამართლო ექსპერტიზის მიერ. ექსპერტიზის დასკვნის შემდგომ უკვე პროექტის შესათანხმებლად და დასამტკიცებლად გადაეგზავნა როგორც ადგილობრივ თვითმმართველობას, ასევე ეკონომიკის სამინისტროს შესაბამის სამსახურებს. ამ ეტაპზე პროექტი მიმდინარეობს, მასში დასაქმებულია ადგილობრივი მოსახლეობა და აქვე განმარტავთ, რომ პროექტი მიმდინარეობს უსაფრთხოების ნორმების მკაცრი დაცვით. ჯავახიშვილის ქუჩის ბინადრების თქმით, თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდა და მშენებლობა არ შეჩერდა, აქციები პერმანენტულ სახეს მიიღებს. საბავშვო ბაღებში სწავლის გადასახადი გაუქმდა. აისახება თუ არა ეს ცვლილება კვების რაციონზე? ამ და სხვა საკითხებზე დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სიუჟეტი მოამზადა. სკოლამდელ სააღმზრდელო დაწესებულებებში სასწავლო წელი 16 სექტემბერს განახლდება. Როგორც გაერთიანებაში ამბობენ, წელს მშობლები სწავლის გადასახადისაგან თავისუფლდებიან. მათი თქმით, მისი მოხსნა კვებაზე არ აისახება. ისევე როგორც გასულ წლებში, ბაღებში აღსაზრდელებს სამჯერად იკვება ექნება. აღსაზრდელთა რეგისტრაციისთვის მშობლებმა სასურველ საბავშვო ბაღს უნდა მიმართონ. მესამე და მეცამეტე ბაღების განსაკუთრებული მოთხოვნის გამო მშობლებმა რეგისტრაცია სკოლამდელ სააღმზრდელო გაერთიანებაში უნდა გაიარონ. ახალი სასწავლო წელს ვიწყებ 16 სექტემბერს. სიახლე და ალბათ ძალიან სასიხარულო სიახლე მოსახლეობის არის ის, რომ გადავდივართ უფასო კვებაზე. აქედან გამომდინარე კონტინგენტი, ბავშთა კონტინგენტი გაიზრდება. ჩვენი ვარაუდით შეიძლება 2000-მდეც ავიდეს. ჯერჯერობით ყველა არ არის რეგისტრირებული. კვება გადავდივართ უფასოზე, მაგრამ უფასო არნიშნავს უხარისხოს, ანუ რჩება ისევ სამჯერადი. სწავლის გადასახადის გათავისუფლება აღსაზრდელთა რიცხვზე აისახა. ნატო ესიევას პროგნოზით შესაძლოა აღსაზრდელთა რიცხვი 2000-მდე გაიზარდოს. ფოთის საკრებულოს წევრებმა დღეს რიგ გარეშე მოწვევის ხდომა გამართეს. მათ დღის წესრიგით გათვალისწინებული 7 საკითხი განიხილეს. ფოთის საკრებულო მე-15 რიგ გარეშე მოწვევის ხდომა გამართა. თვითმმართველებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 7 საკითხი განიხილეს. ერთ-ერთ საკითხად საკრებულოს წევრებმა 2013 წლის ბიუჯეტში ცვლილების შეტანის თაობაზე იმსჯელეს. რეგიონული განვითარების სამინისტრომ 156.000 ლარი გამოყო, რომელიც სკოლა
ელი სამზელო დაწესებულებებში პატარების კვებისათვის დაიხარჯება. დამატებით ადგილობრივი ბიუჯეტი 32000 ლარს დახარჯავს. გაგვიადვილდება ახლა ჩვენი მშობლებს გაუადვილდება, ესე კი იმის საქმეთ კვების თანხაზე საუბარი. ესე კი წლის ბოლომდე 156000 გამოგვიღობთ ამრობამ. დანარჩენი ჩვენი ბიუჯეტიდან ვამატებთ იმ თანხას სადღაც 32000-ამდე. სულ 88500 ლარი ჩვენ ბიუჯეტიდან გავაღამ. საკრებულოს წევრმა მოგელითხებო ჩამოცვლილებას მხარი არ დაუჭირა. მან კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღო. მიზეზად მან შემდეგი კომენტარი გააკეთა. გამომდინარე იქიდან, რომ ბიუჯეტში ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია და ის ეხება ფინანსურ რესურსების მოძრაობას, აქედან გამომდინარე არ მივიღე მონაწილეობა მხოლოდ ერთი მოსაზრების გამო, რომ არ მქონდა პროექტი მიღებული, არ ვიყავი გაცნობილი, დარღვეულია პროცედურა მომზადების, ბიუჯეტის ცვლილებების მომზადების პროცედურა დაერღვა და არ მივიღე მონაწილეობა მის განხილვაში. საკრებულოს სხდომა თვის ბოლოსაა ჩანიშნული. ფოთის კოლხეთი პირველი ლიგის გათამაშებისთვის ემზადება. გუნდი აქტიურ ვარჯიშებს გადის. რა ცვლილებებია ფოთის კოლხეთში, ამას ჩვენ სიუჟეტში ნახვთ. ფოთის კოლხეთში ცვლილებებია. გუნდი შვიდმა ფეხბურთელმა: გიორგი ბუხაიძემ, ზამირ ჯანაშიამ, ლევან ბუბუტეიშვილმა, მიშა ხარშილაძემ, თემურ ფარულავამ და შალვა კვანტალიანმა დატოვეს. როგორც გუნდის მთავარი მწვრთნელი ზაზა ინიაშვილი ამბობს, ფეხბურთელების მიერ გუნდის დატოვების მიზეზი მრავალია. მისი განცხადებით, გუნდს ახალი ფეხბურთელები ჰყავს. ლაშა ძაგანია და გიორგი კუკავა ფოთის კოლხეთ ზუგდიდიდან შეემატნენ. ზვიად ქანთარია და დათა სიჭინავაკი ბრესტის დინამოდან გადმოვიდნენ. ილია მაღრაძე გაგრის ფეხბურთელი იყო. იგი მის საქმიანობას ამიერიდან ფოთის კოლხეთში გააგრძელებს. გიორგი ჭედია კი ბოლნისის სიონიდან გადმოვიდა. გიორგი ლემონჯავამ კი ცხინვალის სპარტაკი დატოვა და ფოთის კოლხეთს დაუბრუნდა. აგვისტოში გუნდმა დუშეთში 12 დღიანი წინა სასეზონო შეკრება გამართა. სამი ამხანაგური შეხვედრიდან გუნდმა ორი მოიგო და ერთი ფრედ დაასრულა. 22 აგვისტოს სამტრედიაში გამართა დავით ყიფიანის სახელობის თასის 16 ფინალი. პირველი მატჩი ჩვენმა გუნდმა მოუგო სამგურალს, წყალდუბოს გუნდს 2-1, მიუხედავად ძიმე პირობებისა ძალიან ცხელოდა, გუნდმა მაინც შეძლო თამაშის დადებითად გადაწყვეტა და მინდა ბიჭებს მადლობა უთხრა გაწეული სამუშაოსთვის. ზაზა ინიაშვილის თქმით, ფოთის კოლხეთის 100%-იანი წილის მფლობელი ფოთის მერია. შესაბამისად, გუნდი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. ცვლილებები შევიდა ბიუჯეტში, გუნდს დაემატა თანხა, რომელიც დეკემბრის ბოლომდე, სანამ პირველი წრე დამთავრდება, გუნდისთვის საკმარისი იქნება, რომ გუნდმა რეალურად იბრძოლოს უმაღლეს ლიგაში გადასვლისთვის. ეს მოგვცა ამის პირობა ქალაქის ხელმძღვანელობის გარდა, არის სპონსორული დახმარებები, როგორც სპორტიდან, ისე ბანკიდან და მთლიანობაში არის დაპირება, რომ გუნდს ფინანსური პრობლემა არ შეექმნება. 30 აგვისტოს სტარტს აიღებს პირველი ლიგის გათამაშება. მას ფოთის კოლხეთისა და ოზურგეთის მერცხალი გახსნის. შეხვედრა ფოთის ცენტრალურ სტადიონზე 17 საათზე დაიწყება. ფოთელი ფეხბურთელები კი ვარჯიშებს გრიგოლეთში გადიან. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.